კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. ეს არის პროექტი უსმინეთ ცოცხალს, ვიმყოფებით ქართული ფილმის ხმისჩამწერ სტუდიაში. გახლავართ გვანცაკილა სონია, ხასუსო ჩვენს გვარს სპეციალურად დღეს იმისთვის, რომ წარმოგიდგინოთ დანარჩენი 4 მეგრელი ბიჭი. ჩხოროწყუდან მიხარია, რომ შემოგვიერთეთ ჩხოროწყუდს პროექტში უსმინეთ ცოცხალს და მინდა წარმოგიდგინოთ ჯგუფის Silver Lake-ის ის წევრი, რომელმაც შექმნა მუსიკა სწორედ ამ ბენდისთვის. დილამშვიდობისა. გამარჯობა. რა ქვია? გიორგი. ამ შემთხვევაში რა გვარი? გიორგი გოგუა. გიორგი გოგუა. როგორ განწყობაზე ხარ? მშვენიერ განწყობაზე ვარ, რატომ უნდა ვიყო ცუცი? თანაც დილაში ხარ, თანაც თქვენი დებიუტია, ტელედებიუტი ძირფასებო. მოდი გითხარი, რას ნიშნავს Silver Lake? ალბათ ხვდებით ყველანი, რა თქმა უნდა, ვინც ცოდნა მაინც ინგლისური იცის, ეს არის ვერცხლისფერი ტბა და რატო ეს ტბა? ჩვენთან ჩოეწყუში არის ესეთი ლამაზი ტბა. 2800 მეტრზე თუ არ ვცდები, ზღვის დონიდან დაახლოებით, ქვია ტობა ვარჩხილი. ეს მეგრულად ნიშნავს ღრმა ვერცხლს. და გვინდოდა აქედან გამომდინარე, დაგვერქვა სახელი, მაგრამ ღრმა ვერცხლი Deep Silver, ალბათ მგონია რომ Deep Purple-ის გადამღერება ჩაგვითვლიდნენ. შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ დაგვერქვია Silver Lake. ეხლა ვერავის გადამღერებას ვერ დაგაბრალებენ, ხო? ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი მეგრელი ბიჭი, ალექს. Sichinava. ალექს სიჩინავა, ვოკალისტი სწორედ ბენდის სახელად Silver Lake. თქვენ ჩხოროწყუდა ხართ და როგორ მოირგეთ ის როლი, რომ ჩხოროწყუმ წარმოადგინოს როკი თანაც პროექტში უსმინეთ ცოცხალს? გიყვართ მუსიკა, როკ მუსიკა? დიახ, რა ვიცი, გიყვარს და ფანები ვართ, ასე ვთქვათ, ამ მუსიკის და. აი, ვინ არის ის ცნობილი ბენდი, რომლის ფანებიც ხართ ვთქვათ თქვენ? რა ვიცი, ნებისმიერი როკ ბენდი, რომელიც ცნობილი არის, თუმცა ყველა თინეიჯერისთვის არის სიამოვნო და კარგი მოსასმენი. მე იმედი მაქვს, რომ რუსთავიორის ფართო აუდიტორია აუცილებლად შეგიყვარებთ. ეს თქვენი დებიუტია, წარმატება მინდა გისურვოთ. თანაც თელ სამეგრელოს მოუხმო იმისთვის, რომ აუცილებლად კიდევ ერთხელ მიიღონ მონაწილეობა პროექტში უსმინეთ ცოცხალს სწორედ ამ ბედმა და მაშასე იგემეთ მეგრული როკი რუსთავიორის დილის ეთერში პროექტში უსმინეთ ცოცხალს თქვენ წინაშია ბენდის სახელად Silver Lake. Never steps away. No time for mistaken. But I find my way. We don't need the numbers. We don't need that fool. One who has to solve the world is only me and you. Our civilization scratching on the ground. For more information, the Google look around. We don't ring the old days. We'll never return you. One who has to solve the world. But I think, no matter who you are, the truth is what's in it and sick. Never ever even try to learn up from the sky. This generation's going down, that's why, tell me why. Our generation never looks behind. For my consecration, either make up your mind. Ignoring the old days, we'll never return in. One who has to serve the world. But I think, no matter who you are, the truth is what's in it is sick. Never ever even try to loan up from the sky. This generation's going down, but why? Tell me why. ეს
ეს გახდათ ჯგუფის სახელად Silver Lake ჩხოროწყუდან და კომპოზიცია Generation შეგვისრულეს სპეციალურად თქვენთვის განსაკუთრებით მათთვის ვინც ხმამისცა რუსთავი ორი საიძე რუსთავი ორი წელტილი კომსორეთ ამ კომპოზიციას და რა თქმა უნდა რადიო ფორტუნას მსმენელმაც იაქტიურა იმისთვის რომ სწორედ ეს ბენდი ყოფილიყო დღეს ჩვენი სტუმარი ასე რომ დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის იმისთვის რომ ჩვენი სტუმრები იყავით თანაც თქვენ დღეს მათი დებიუტი იყო და ფიქრობ წარმატებულიც კი მე გემშვიდობებით უკვე ხვალამდე ხვალ ერთმანეთს ისევ და ისევ პროექტში უსმინეთ ცოცხალს დილ მშვიდობისა საქართველოს ფარგლებში რა თქმა უნდა შევხვდებით ერთმანეთს